თქვენ კადრში 13 წლის წინანდელ მოვლენებს ხედავთ. ზუსტად 13 წლის წინ ტელეკომპანია იბერიაში და ომეგა ჯგუფის ყველა ორგანიზაციაში სპეცრაზმი შეიჭრა. შეჩერდა არხის საინფორმაციო გამოშვება, ჟურნალისტებს არ უშვებდნენ ტელევიზიაში და მუშაობის საშუალებას არ აძლევდნენ. გაიტაცეს ტელეკომპანია იბერიას ვირადღირებული ტექნიკა, რომლითაც არხის განახლება უნდა მომხდარიყო. პარალელურად ხელისუფლების ბრძანებით სპეცრაზმელები შეიჭრნენ, დაარბიეს და ომეგა ჯგუფის ყველა ობიექტის ბლოკირება მოახდინეს. ამეთი წლის წინ 19 თებერვალს ხელისუფლება მედიაზე და ბიზნესზე პირდაპირი ძალადობის პირველი პრეცედენტი დაუშვა. 12 წლიანი პაუზის შემდეგ არხი პირდაპირ ეთერში ერთი წლის წინ ისევ გავიდა. განადგურებული ტექნიკა, ნაცემი თანამშრომლები და სროლების კვალი. დარბევის ქრონიკას და არქივს 13 წლის შემდეგ თვალი ბექა პატურაშვილმა გადააბლო. ზუსტად 13 წლის წინ აქ ჩუბინაშვილის ქუჩის 41 ნომერში ტელეკომპანია იბერიას ოფისში უპრეცედენტო ფაქტი მოხდა. ქართული მედიის ისტორიაში პირველად ტელევიზიის შენობაში სპეცდანიშნულების რაზმი შეიჭრა. მოხდა ტელევიზიის მთლიანი პარალიზება. ტელეკომპანიის თანამშრომლებს მუშაობის საშუალებას არ აძლევდნენ. შენობაში შევიდნენ შეიარაღებული ნიღბიანები. ისინი ჟურნალისტების სამუშაო ოთახებს ჩხრეკდნენ. გარეთკი საზოგადოების, მოსახლეობის და პოლიტიკოსების შეკრება დაიწყო. ისეთი აი ემოცია მქონდა, რომ თითქოს აი ესე მიგვაყენეს ყველა კედელთან, რომ თითქოს აი დასახურებდათ ვიყავით მზად. ბიჭებს უტყამდნენ, ეხავდნენ, რომ ლეწავდნენ ყველაფერს, ამის ხმაური იყო ძალიან. ესენი მეგონა ყაჩაღები, მე ასე ვიფიქრე, რაღაც ძინეგუნსები იყვნენ. იბერიას მსგავსად სპეცდანიშნულების რაზმი ომეგა ჯგუფის ყველა ორგანიზაციაში შეიჭრა, მათ შორის გაზეთ ახალი ეპოქის რედაქციაში, სტამბა ომეგა თექში, ომეგა მოტორსში და კომპანია ომეგა სათაო ოფისში. შეიჭრნენ რეგიონალურ ოფისებშიც. შენობების ჩხრეკის ნებართვა მთაწმინდა გრწანისის სასამართლოს თავმჯდომარემ მამუკა სონღულაშვილმა გასცა, თუმცა ბრძანებაში ჩუბინაშვილის 41 ნომერი იბერიას მისამართი მითითებული საერთოდ არ იყო. ამდენად შენობაში შეჭრა უკანონოდ ხდებოდა. ოფიციალური ინფორმაციით ტელევიზიაში და ომეგას ოფისებშიც მაშინდელი ძალოვანები სიგარეტის აქციზის დასაბეჭდ კლიშეებს ეძებდნენ. აღმოჩენილი იქნა 7 წელი კლიშე, რომელიც ბეჭდავს აი ამ ქაღალდზე ზუსტად ანალოგიური სახის აქციზურ მარკას. ხელისუფლების ეს განცხადებები ტელეკომპანიისა და ომეგა ჯგუფის დამფუძნებელს, მაშინდელ პარლამენტის წევრს ზაზა ოქუაშვილს უპასუხოდ არ დაუტოვებია. ზაზა ოქუაშვილი ამტკიცებდა, რომ ეს იყო ტერორი თავისუფალ მედიასა და ქართულ ბიზნესზე. ოქუაშვილმა ხელისუფლებას კომპანიის წილები არ მისცა. გამოდის და აცხადებს, რომ ომეგა ბეჭდავს ალგ მარკებს. აი გამტკიცოს. პრესის მუშაობაც აღიზიანებთ ალბათ და საერთოდ საწარმოების მუშაობაც აღიზიანებთ. მე მაინტერესებს მეორე, როდესაც ამას ყველაფერს ვერ ნახავენ, მე რა პასუხს გაგცემენ? მათ ომეგა საწყობებიდან სარეალიზაციოდ გამზადებული მილიონობით ლარის პროდუქცია გაიტაცეს და გაყიდეს. გაიტაცეს ტელევიზიის კუთვნილი იმდროინდელი თანამედროვე აპარატურაც. ამგვარი ბრძანება აბსოლუტურად არაკანონიერია. ეს ქონება არის ომეგა 2-ის, როგორც უკვე მოგახსენეთ, არ არის არც გადაღადადებული. არ ექვემდებარება კონფისკაციას. ეს კი ვაშლი ჯვარია, სადაც გაზეთ ახალი ეპოქის თანამშრომლების სტამბიდან დაპატიმრებული ნომრის გამოტანას ითხოვდნენ. ამის საპასუხოდ კი მათ ცეცხლი გაუხსნეს. რომელი სამსახურიდან ხარ? რომელი სამსახურიდან? ჩვენ თანამშრომლები ვართ და გვაინტერესებს სანამდე ვიქნებით ქუჩაში. ტელევიზიის შესვლა რა კუჩაში უნდა გადავიღოთ რა? არა, ძალიან არ ხო, ჩვენ ვართ თანამშრომლები და დაგვილაპარაკეთ. Let's go!
კონტრაქტის გვეშინია. არ დაჭრის არაფერი. ეს კანონი არ არის. მეუფლებით გესურვი. ცეცხლი გახსნეს? შეუტრიალებთ ყველაფერს მაგას. რაც შეეხება ნორმებში ჯდებოდა. შინა გასაკვირდა სამინისტროს წვეთ დანიშნულების რაზმის მოქმედებას, ეს იყო კარგი. ცეცხლის გახსნის შემდეგ ძალოვანები ამტკიცებდნენ, რომ გასროლა მხოლოდ გამაფრთხილებელი იყო. თუმცა საწინააღმდეგოზე მეტყველებდა ფაქტები. თქვიამ გახვრიტა ერთ-ერთი მომიტინგის დროშა, რომელიც მას ხელში ეჭირა. ასევე გაზის მილი, რომელიც მიწიდან რამდენიმე მეტრში მდებარეობს. თუ ფიქრობთ, რომ მშვიდობიანი მომიტინგეების დაშავების ან თუნდაც გარდაცვალების რისკი საკმაოდ რეალური იყო, ნამდვილად გაგაკვირვებთ პროკურორის მეთოდი, რომლითაც მან ამ საქმის შესწავლა დაასრულა. იცოდეთ, პეტრა ნახევარი, 1 2 3 ნატყვიარის ხელით გაზომვის შემდეგ პროკურატურის დასკვნაში ჩაიწერა, რომ ტყვია, რომელიც მილს მოხდა, სპეცდანიშნულების რაზმს არ ეკუთვნოდა. დენი არავის არ მიეწოდება, ანუ არავის არ აქვს საშუალება იმისა, რომ პირდაპირ ეთერში ნახოს თუ რა ხდება. ვაშლიჯვარში მომხდარი ფაქტიდან რამდენიმე წუთში მთელ ქალაქში ელექტროენერგია გაითიშა, რომ მოსახლეობას ინფორმაცია არ მიეღო. დაიწყო საპროტესტო მსვლელობები სახელმწიფო ტელევიზიის მიმართულებით. რანაირად შევიძლია მე თუნდაც ავადმყოფმა გავძლოს საფრთხე, როდესაც ისინი გასცდა ცელში არიან და არ მოვიგეთ გა, არ დავდგი აქ და არ მხოლო მათ კიდევ ერთხელ. აქცია გამართა ვერის პარკში. ჩვენ მხოლოდ ჩვენი საკუთარი უფლებების დასაცავად არ დავდგარით. ჩვენ არ ვემიჯნებით სამართლიანობას. ჩვენ არ ვიუძით მხოლოდ ომეგა ჯგუფის ინტერესების დასაცავად. ჩვენ ამ შემთხვევაში ვიუძით სამართლიანობის დასაცავად. როგორც ეს აქამდე ძალიან ბევრჯერ განკეთებია და ის გამოს მივიღეთ ის ნდობა და ის გამოს გვიდეს საზოგადოება ხარში. სახელმწიფო კანცელარიასთან. ხოია, ეს არის საშინგერება ხალხო. და ჩვენ თუ გავჩუნდებით, უარესი შეიძლება მოხდეს. ამიტომ მე ყველა